მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო ასე თემაზე. როგორ ხედავს ტარო სამყაროდან წამოსულ ენერგიებს თქვენთან მიმართებაში? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სამყაროს ენერგიებს ჩვენთვის, ჩვენს ენერგიაზე, ჩვენს მოძრაობაზე, ჩვენს სიცოცხლის უნარიანობაზე. მე ახლა თქვენ რომ გესაუბრებით, ესეც სამყაროს დამსახურება, ეს არის ღვთის მადლი, ღვთის ენერგია, რომელიც შემოდის ჩვენში ენერგეტიკული არხების საშუალებით. მოდით ნახოთ ახლო მომავალი როგორი ენერგიებით იქნება სავსე, როგორი ენერგიებით გამოკვებავს სამყარო უახლოეს დღეებს თქვენს მომავალს. ნახოთ, დარჩით ბოლომდე, ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგშეთ, აი ესეთი საინტერესო საჯარო გაშლები. ეხლა ჩვენ ნახოთ, აი ესეთნაირად გავაკეთოთ. ახლო მომავლის დღეები. რამდენიმე არკანს ამოვიღებ. 1. 7-დან ვიღებ. 2. 3. აი ესე დავყრი. აი ესე. და მერე საბოლოოდ შევაჯამებ. როგორი ენერგეტიკა იქნება ახლო მომავლის დღეებში, ახლო მომავალში, რასაც თქვენ ელოდებით, რაც მოდის თქვენკენ. ნახოთ აბა, აი ესე. დავიწყოთ, დავიწყოთ. ახლო მომავლის დღეები იქნება მოტყუება. ნახეთ, ეხლა შეიძლება თქვენ თქვათ, რომ რაღამაზამაინც ამარკანით დაიწყო. Ну, чемзе არ არის დამოკიდებული. ამოვიდა აქ სიტუაცია, რომელმაც შეიძლება თავი მოგაჩვენოთ ძალიან მაცდური სიტუაცია. აი, მოკლედ ძალიან მაცდური სიტუაცია იქნება. ძალიან ლამაზად წარდგება თქვენს წინაშე. შეიძლება ეს იყოს ადამიანი, ან შეიძლება იყოს რაღაც სიტუაციის შემოთავაზება. შემოგთავაზებენ სიტუაციას. Da, ეს იქნება ძალიან მომხიბლავი სიტუაცია, მინდა გითხრათ. Da, იცით რა არის? Შემდეგ რომ შეხვიდეთ ამ სიტუაციაში, ხო, ისე შემოგეხლევათ, აი როგორც ეს გველი, რაღაცა გარკვეულ პოლიტიკას გაატარებს თქვენთან მიმართებაში. თითქოს ძალიან სანდო იქნება, თითქოს ძალიან იცით როგორი დამხმარე თქვენ, ისე წარმოაჩენს თავს, თითქოს ძალიან დაგიდგებათ გვერდით და სანდობას აღგიქვამთ. აგიქვამთ, თუ როგორ გითხრათ, სანდობას შეკვირდებათ, აი ასე ვთქვათ. ხო, და შეიძლება თქვენ მოინდომოთ შესვლა ამ სიტუაციაში. თითქოს გეუბნებათ, რომ დამიჯერე მე, დამიჯერე, მომყევი, მე შენთვის კარგი მინდა. ორი ნიღაბი ჩანს აქ, ერთი რომელიც ძალიან სასურველი, ძალიან კეთილი, ძალიან მხიარული, ძალიან პოზიტიური, მაგრამ მეორე, ნახეთ როგორია, მეორე არის ცინიკური, ბოროტი, პატივმოყვარე ადამიანი, რომელიც მზად არის ზურგში ნაჯახი ჩაქცეთ, ხო? აი რაღაცა ზურგს უკნიდან რაღაცა ცუდი რაღაცები დაატრიალოს. ასე რომ მომავლიდან შემოკარგებო. საერთოდ ზოგადად ივლისის პირველი 10 დღე, როგორც წინა ვიდეოში ჩანს, პირველი 10 დღე, ივლისის პირველი 10 დღე ცოტა მზაკვრული ჩანს, მზაკვრული. აი მერე და მერე შუა დეკადაში, თვის შუა დეკადაში უფრო კარგი სიტუაციებია, მაგრამ პირველი 10 დღე არის ცოტა რაღაც ესეთი სირთულეები და იყავით ფრთხილად, წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებებთან იყავით ფრთხილად. შემდეგ აქ ჩანს თქვენი სიტუაცია. თქვენ იბრძვით მარტო. მარტო ხართ, იცით? აი შეიძლება ადამიანთან ცხოვრობდეთ, ბევრ ადამიანებთან ერთად იყოთ, მაგრამ თავს გრძნობდეთ მარტო. იმიტომ რომ შეიძლება ისინი ვერ გიგებდნენ, ხართ თქვენს რაღაცა სურვილებში, შეიძლება არ უმხელდეთ ამ სურვილებს. მოკლედ, აი თქვენი საფიქრალი გაქვთ რა, თქვენი საფიქრალი გაქვთ, თქვენი მიზანი გაქვთ და ხართ მარტო. ასხივებთ ძალიან ისეთ პოზიტიურ ენერგიას. სიყვარული გწურიათ. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ასხივებს სიყვარულს და როგორ ფიქრობთ, რას მიიღებთ? სამყარო როგორ მუშაობს? ბუმერანგის პრინციპით. რასაც ვასხივებთ, როგორ ენერგიასაც ვასხივებთ, იმას მივიღებთ. შეიძლება ეს უცბად არ მოხდეს, დღეს ხვალ ორ დღეში არ მოხდეს, მაგრამ დროთა განმავლობაში და რაღაცა სიტუაციაში ძალიან ისეთ დროს მოხდება ეს პოზიტიური ენერგიის დაბრუნება, როცა ძალიან დაგვჭირდება.
Aragaza este de situația ceas. Esari martoaba, sulit martoaba. Și el bag idev geune bit zalian pevri adamiani ost cu ensirbuliv, magram martoagus noptet tavs. Și el baia martoabas cu entiton cmnitet, ai ase gindotet. Acceas cu eni hasieti ubra loeba, taum da bani. Tkentvis uchoa pativmoqvareoba, zevidan qureba, sqebis, sitavxede da ase shemdeg. Ai mtsiredis qmaqopili tskhart, itsit? Tkentvis sasurvelia dasveneba. Es aris akchans energiebi, rotsa kosmosisa da mitsieri mitsis energiebi ertsqmis ertmanets. Rviani ar rviania, nakhet, rviani tsipri. Es aris transformatsia. Roța, așa văd că mițeri survile bi, răgaz xorcieli survile bi, upro dabal donezia, dar în aplanze modi supro mentalur sulieri să gătre pe gismet. Samcarosan da aclo, bătco în mocțont martor opna, samcarosan saubari da așe şemdet mocțont, xebism cenare bism, avile bism opereba, bune bism opereba, cism zism, tvaris varsclave bism, ai răgaz așe tia damiani xart. Acțiunea ოცნება, თქვენი ოცნება გამოჩნდა. Უახლოესი პერიოდის ოცნება. Თქვენიდან ყავდეთ გვერდით მოსიყვარული მამაკაცი, რომანტიკულ ურთიერთობაში გინდათ იყოთ, ანდა შეიძლება მეორე ვარიანტითაც განვიხილოთ ეს სიტუაცია, თქვენ ხართ ეჭვიანი. Შეიძლება უკვე ხართ ურთიერთობაში და ეჭვიანობთ თქვენს პარტნიორზე და აი ვიღაც მესამე პიროვნებაზე, რომელსაც ფიქრობთ რომ არსებობს. Ახალი ხედვა. Რაღაცა სიტუაცია მაქვს თქვენ დაგანახათ ისეთი რამეები, ისეთი უჩვეულო მოვლენები და ისეთი ისეთ საკითხებზე გაამახვილეთ ყურადღება, რასაც ადრე თქვენ არ აქცევდით ყურადღებას, იცით? Თქვენ ხართ ასე ვთქვათ, აი ხდება გამოღვიძება თქვენ ცხოვრებაში რაღაც ისეთი პერიოდი დგას. Iset periods gadi khatrom igvitsebt atsnobierebt sakutari tavis shetsnoba khteba da svatvalit uqurebt uve samqaros adamianebs gadafasebebs axtent es aris ertgvari gaskhivosneba es aris ertgvari ai tvalebis axela doro rogorc tsesi adamianebi did dros vatarebt fikrshi fikri ki zilis tolfasia Acțiunea adamiani romelit igvitzebs da atsnobierebs tavis irguliv situatsias, ra situatsiashi imqopeba. Da akve chans khtis madlis khotashoris samqarodan shetsemna da didi dakhmareba tkvenze modis ais pozitiuri arkani aket gatmodot. Shendeg okhra magaria, okhra zalyan kargia, kvel mokmedi. Imdeni madli modis tkvenze rom tkven ukve sashualebats ki geknebat rom ადამიანებს გაუნაწილოთ. Ეს არამარტო მატერიალური ფასეულობა, ფული კი არ არის ეს და საჩუქარი, არამედ შეიძლება თქვენი სულიერი თანადგომა იყოს, შეიძლება თქვენი რჩევადარიგებები, ფსიქოლოგიური რჩევები, აი რაღაც აი ესეთი, იმდენად გაზრდილი იქნებით თქვენ სულიერად მენტალურად, რომ თქვენ უკვე საკუთარ თავს მისცემთ უფლებას, რომ სხვებსაც გაუზიაროთ აი ეს თქვენი სულიერი სიმდიდრე, სიბრძნე. Აი ეს არის ეს არგანი. Ეს არის გაზიარება. Ცეცხლის დედოფალი. Რამხელა ენერგია ხო? Ნახეთ, რამხელა მადლი მოდის ამ არგანზე. Ესეც გადმოვდოთ აი აქეთკენ. Თან პროგრამას ვადგენ. Ნახეთ, აქ კიდე რა ჩანს? Შიგნით შეტრიალება. Აი ესეთი არგანი აქ. Აცნობიერებთ და ეს უკვე არაერთხელ გამოჩნდა. Ai am gashlashi, ro tken atsnobirebt tken arsebul situatsias da tken tsdilobt rom ai es ragatsa usuptao azrebi romelits akamde gitrialebdat twinshi gonebashi kvetsnobiershi ishorebt tavidan fantavt rogorts arasasurveli nisli ishorebt da gindat ro gaisuptao da es kvetsnobieri da amas miagtsevt kidevat chvenivrat kargat es ari emotsiebi es aris 4-anis tsqlis 4-ani Aiac,
და ჩანხართ ძალიან დამშვიდებული, ძალიან დაწყნარებული და გათავისუფლებული, რაღაცა ჯოჯო, უარყოფითი, ნეგატიური, დამღლელი და ენერგიის წამრთმეველი რაღაცა ფიქრებისგან. Თქვენ ითავისუფლებთ თავს. Ესეც შეგვიძლია აქ დავდოთ. Შემდეგ დარამაგარია გასხივოსნება, პირდაპირ ამოვიდა გასხივოსნება. Ღვთისშეწევნა, ოსტატი. Ეს არის ოსტატი, თვითონ ოშოა, სხვადასხვაგვარად გამოსახული აი ამ არკანზე. ოშო, ფსიქოლოგი, სიბრძნე ჩანს აქ, საკუთარი თავის შეცნობა ჩანს აქ, საკუთარი თავის შესწავლა ჩანს, სიღრმეებში, სული სიღრმეებში ჩაწვდომა ჩანს. Da, იცით, რასაც ადრე ვერ ამჩნევდით თქვენს თავს, თქვენს სულს, ხო, ეხლა სულს სხვანაირად ხედავთ ყველაფერს. Აცნობიერებთ ძალიან, ძალიან ბევრ რამეს და რის წყალობით, რა თქმა უნდა, სამყაროს დახმარებით. აი იმ განსაცდელების დახმარებით, რომელიც თქვენ სამყარომ გამოგიგზავნათ წარსულში. Აი ესეც აქ დავდოთ. Რა კარგი არკანები ამოდის თქვენთვის. Ახლო მომავლიდან, ახლო მომავლის არკანები, ამას შეხედეთ. Პირდაპირ სამყაროსთან დაახლოებული ადამიანები, ღმერთთან დაახლოებული, რა ახლოს არის ღმერთი თქვენთან შეხედეთ. ღვთისმადლი, სურვილის ასრულება, პირდაპირი მნიშვნელობით, სურვილის ასრულება და არა მარტო სურვილის, აი თქვენი ჰარმონიზირება ჩანს, იცით, თქვენი გაბედნიერება ჩანს უახლოვეს დღეებში. Ai, ესეთი არკანი ამოვიდა და დაგვრჩა ბოლო ნულ სასწაული. Ესეც ასევე სასწაული. Დუმარება. Დუმარება ადამიანი, რომელიც იძირება ფიქრებში, სიღრმეში, სიღრმეებში, აი ფიქრის რაღაც იდუმალ ფიქრებში მიდის და ესეც კიდევ ერთგვარი გაცნობიერება. ესე იგი, აქ მე საუბარი მაქვს ადამიანზე. Ეს არის ადამიანი, აი თქვენ მისმენთ, ვინც ხართ ახლა, ვინც მისმენთ, თქვენ ხართ სავარაუდოდ ალბათ. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ზრუნავს თავის სულიერ განვითარებაზე. ნახეთ. სული ისეთი არკანები ამოდის და ამ სულიერი განვითარების გზაზე თქვენ ამის პარალელურად გახდებით დიდი ქველმოქმედი. Დიდი ქველმოქმედი, თქვენ სიბრძნეს გაუზიარებთ ადამიანებს. თქვენ სულიერ სიბრძნეს, სითბოს, სიყვარულს. მოგესმით? შესანიშნავია. შესანიშნავი ულამაზესი არგანების თანწყობა. Და შუაში ოსტატი. Ნახეთ, როგორი არგანები შედგა თქვენთვის. Პროგრამა. Სამომავლოდ. Ესე იგი, მოდით შევაჯამოთ ახლა. Ახლო მომავლის პროგნოზი არის ასეთი. თქვენი სურვილების ასრულება ღვთისშეწევნით და სამყაროს დახმარებით, რაც მოხდა წარსულში ამ გამოცდილებების საფუძველზე, თქვენი გასხივოსნება ხდება უახლოვეს პერიოდში. რაღაც საკითხებს სხვანაირად დაინახავთ, სხვანაირად შეხედავთ. რაც ადრე გაღიზიანებდათ, ხო, ეხლა უკვე ისეთ თვალზე შეხედავთ და ისე გაცხრილავთ, რომ საკუთარ თავს ეტყვით, ნუ თუ ამაზე ვნერვიულობდი? Ნუ თუ ეს იყო ის, რაც ჩემზე მოქმედებდა? იმდენად გაიზრდებით სულიერად. Ძალიან ბევრს ნიშნავს გამოცდილება და ამას პლუს კიდევ როგორ შეგიძლიათ თქვენ ამ გამოცდილების გადამუშავება გონებით. გონება რისთვის გვაქვს? Რო ვიფიქროთ, ხო? Ბაჩი, ჩემოკარგებო. Თქვენთვის გაიშალა ოშო ზენტარო. Და იმედია მოგეწონათ, მე მაგათა ძალიან მომეწონა ინფორმაცია, ახლო მომავლის ინფორმაცია, ძალიან საინტერესო იყო. Ძალიან ბევრი ადამიანი ასე ვთქვათ, გასხივოსნდება და ბევრ ამეს ახლებურად დაინახავს. Ბევრ ადამიანს აუსრულდება ოცნება და შედგავს ნაბიჯს ძალიან ისეთ სიახლეებში, სასიკეთო, ბედნიერ, ნათელ სიახლეებში, გაიხსნება მათთვის კარები ბედნიერებისკენ, ძალიან ბევრი ადამიანისთვის. აი რაღაც, აი ასეთი რაღაცა ჩანს. ივლისის პირველი 10 დღე რთული იქნება, კიდევ ვიმეორებ, მაგრამ წინაპირობა დიდი ბედნიერებისა.
ai როგორც ეკრანზე ხედავთ, რომ აი ეს ფრინველები მოფრინავენ და ულამაზესი რაღაცეები ჩანს, ხო, ვიდეოში ნახეთ. ულამაზესი სიმშვიდე რაღაცა ესეთი, მუსიკაც ესეთი ისმის. Კარგით, გავერთების ყურებაში. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლობა ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. ეს აუცილებელია, ეს მადლირების გამოხატვა. აუცილებელია. საერთოდ ზოგადად ყოველთვის. ყოველთვის სიკეთეს, რომ გაგიკეთებთ ვინმე, უთხარით მადლობა. რამის რო იპოვით თქვით მადლობა სამყაროს წინაშე. ტაროსგან ინფორმაციას მიიღებთ. Madloba gamokhatet an finansurat an dalaikebit. Ai ase. Unda miveciot madlirebis tkmas. Es ari autsilebeli. Didi madloba qvelas tken rom iqavit chemtan ertat, vins gamoizeret chemi arxi, vins ekhla izert da vins khart tundat stumris statusit shemosuli da arapireps gamozeras avknat. Eset xteba. Rad შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით დასვათ ტაროსაც შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს. Când am informații, ticnept capturile bune, nu știu ce e, dacă bune, dam șui de bulit, da gari me bulit. Roca dam șui de bulit, adamiani, upro irimis, ratkna unde. E mi-e doar o ecotine, mas, romel, situația și rogor moi exces, masu cu arapiria ca și așineps. Argit. Minda ghisul rot ce am tălubă pe tnire, bag argat opna, da ptișeț în acomodet. Omovali și-o pe drum de, pe tineri omovali tkven.